მოდი ვინც ელოდებით, გამოვა თუ არა კონტაქტზე. გამოვა კონტაქტზე. გამოვა კონტაქტზე. რა თქმა უნდა, გამოვა კონტაქტზე. ყველაფერს თავისი დრო აქვს. მე რამდენი დამოცემ დაკვირვებული ხართ, ან ხუთიანი პენტაკლი, ესე იგი სანამ არ ამოუაყელში, სანამ არ მოითხოვ, სანამ იმედი არ დაიჩუქებს. ნუ ვისაც გესაჭიროებათ, კი ბატონო, ესეც შეიძლება მოხდეს. გამოვა კონტაქტზე, უბრალოდ თავმოყარების საკითხი და რაღაცნაირად აი ცოტა არ იყოს, არ ახდება თავის ხასიათს. გამოვა კონტაქტზე აუცილებლად და თან გააზრებულად გამოვა კონტაქტზე, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის ქალი, ვის მიმართ სულ გრძნობ ძალიან დიდ მოზღვავებულ ენერგიას, ემოციურ მიჯაჭვულობას და თან შიშებსაც. რო არ ახარ მარტივი, მაგრამ ზუსტად რომ არ ახარ მარტივი, ეს საღვივებს მაშინ ძალიან დიდ გრძნობას და ინტერესს მამაკაცურ ჟინს. ყველაფერი იდეალურად არის.